არც გამირიცხია მართლა ოღონდ. აი ეს გავაცალე, რავი, შეძლების დაკარად რა. ზედ რაც აქ ქონდა. ამას ეხლა ესე წვრილად დავჭრი. კარაკი და მარტო მარილს ვიხმარ, აი წამოდით. აი ეს კეცია. ნელ-ნელა გაცხელდება ეს. რო გაცხელდება, კარას დავადებ და დავუშვებ მერე ნიყს და ვნახოთ აბა კარაქი რანაირი გამოვა. ეგრე არ მიჭამია. გამორთელი. გადაიღე ახლოდან. მოკლედ, ამ კეცზე დავაგდე კარაქი. დადნეს. ესე კარგა რო დადნება და გაცხელდება, მერე ზემოდან ნიყს დავაყრი. დაჭილ ნიყს. უბრალოდ მაინტერესებს რა, მინდოდა შამფურზე შემეწო, მაგრამ და კი არ მითხრათ ამ ნიყს რას გადაეკიდებთ, მაგრამ ისეთ ადგილზე მოხვდი, რომ კიდე მოუკრიფეთ რა, აი იყო რა,